კარიერული განვითარების შესაძლებლობების გაცნობა და გავაანალიზებთ ინსტრუმენტებს და რესურსებს, რომელსაც ევრაქსესი სთავაზობს დაინტერესებულ მკვლევრებს იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, წარმართონ მათი კარიერული განვითარების პროცესი. ევრაქსესი თვითონ წარმოადგენს ერთ პანევროპულ ქსელს, პლატფორმას, რომელშიც ჩართული არის რამდენიმე ათეული ქვეყანა და ამ ქვეყნების წარმომადგენლებს საშუალება აქვთ, რომ მიიღონ ინფორმაციები ისეთ საკითხებზე, როგორიც არის კარიერული განვითარება და მათი მობილობა, და სწორედ აღნიშნული კარიერული განვითარება და მობილობის ხელშეწყობა წარმოადგენს, ასე ვთქვათ, ევრაქსესის ერთ-ერთ ძირითად მიზანს და მისი საქმიანობის ძირითად სფეროს. აღნიშნულს ევრაქსესი ახორციელებს მისი სერვის ცენტრების საშუალებით, რომლებიც მოქმედებს მის წევრ ქვეყნებში, ასევე სხვადასხვა პოლიტიკის რეკომენდაციების საშუალებით და სხვადასხვა ვებინარების თუ ტრეინინგების თუ ასე ვთქვათ, სხვადასხვა სახელმძღვანელო დოკუმენტების საშუალებით. თქვენ მიუხედავად იმისა, ხართ ინდივიდუალური მკვლევარი და თუ თქვათ წარმოადგენთ ორგანიზაციას და გნებავთ ორგანიზაციული თვალსაზრისით იმუშავთ ამ პროცესში, შეგიძლიათ რომ მიიღოთ თქვენთვის სასურველი ინფორმაცია ორივე შემთხვევაში, და ასევე არ აქვს მნიშვნელობა თქვენ აკადემიურ სფეროს ეკუთვნით თუ შემდგომში გსურთ თქვენი კარიერის განვითარება სხვა ინდუსტრიულ სექტორში თუ მეწარმეობაში, თქვენ ამ მიმართულებითაც შეგიძლიათ მიიღოთ ევრაქსესის სერვისები. ეხლა მე შევალ პორტალზე და თქვენთან ერთად ეტაპობრივად განვიხილავ თითოეულ ამ რესურსს. პირველ რიგში თქვენ დააკრიფოთ, ასე ვთქვათ, ევრაქსესის გვერდზე რომ შეგხვდეთ, უნდა დააკრიფოთ ევრაქსეს EU. შემდეგში ჩვენ ვირჩევთ კარიერულ განვითარებას შესაბამისი ველიდან. გამოჩნდა ხო ჩემი ეკრანი, სავარაუდოდ? აი ეკრანზე მოხდა. ეხლა გამოჩნდა. აი, როდესაც თქვენ შეგზანდებით ევრაქსესის პორტალზე, ამ მისამართს აკრიფთ და შეხვალთ კარიერული განვითარება, აი ამ ჩანარჩში, და პირველ რიგში გაძლევთ ორ ვარიანტს. პირველი ეს არის მკვლევართათვის და მეორე ეს არის ორგანიზაციებისთვის. Ну, ჩვენ დღეს, რა თქმა უნდა, შევალთ მკვლევრებისათვის განკუთვნილ რესურსებზე. და ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მთავარი რესურსი, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, ეს არის კარიერული ორიენტაციის ინსტრუმენტი, ასე ვთქვათ, და ასევე კარიერული განვითარების ჰენდბუქი ახალგაზრდა მკვლევართათვის. და როგორც უკვე აღნიშნეთ, ევრაქსესი ასევე არის იმის შესაძლებლობა, რომ ინდუსტრიული ან მეწარმეობით დაინტერესებულმა ადამიანებმაც მიიღონ რჩევები კარიერული განვითარების კუთხით და ამასაც შეგიძლიათ გაეცნოთ, თუმცა პირველ რიგში მოდი ჯერ დავიწყოთ იმ რესურსებით, რომლებიც უშუალოდ აკადემიურ სფეროს უკავშირდება. ერთ-ერთი საინტერესო რესურსი ეს არის კარიერული განვითარების ჰენდბუქი ახალგაზრდა მკვლევართათვის, რომელიც წარმოადგენს თქვენთვის ერთგვარ guideline, დამხმარე ინსტრუმენტს იმისათვის, რომ შეძლოთ თქვენი კარიერული მიზნების მაქსიმალიზაცია და თქვენი შესაძლებლობების მაქსიმალური რეალიზაცია. აღნიშნული რესურსი თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც online, ასევე შეგიძლიათ გადმოიწეროთ ეს ჰენდბუქი და PDF დოკუმენტის სახით ქონდეთ და თქვენთვის საჭიროების სამებნების მიერ დროს გაეცნოთ ამ დოკუმენტს, და როგორც ასე ვთქვათ, თვითონ გვირჩევენ და განგვიმარტავენ, კარიერული განვითარება არის დინამიური პროცესი, რომელიც არ შეიძლება განვიხილოთ როგორც რაღაცა ერთი ბოლოდან მეორე ბოლომდე მისასვლელი გზა, არამედ ეს არის პროცესი, რომელიც მუდმივად მეორდება, მუდმივად განახლებას განიცდის. თქვენ შეიძლება რაღაცა კარიერის გარკვეულ ეტაპზე აღმოჩნდეთ სხვა ინტერესები, სხვა შესაძლებლობები თქვენი შემდგომი განვითარებისთვის, ამიტომ ასე ვთქვათ, სწორხაზოვნად არასოდეს არ მიდის და ყოველთვის ხდება მისი განახლება ამ პროცესში. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ კარიერული განვითარება არასოდეს არ მთავრდება, ანუ ჩვენ არასოდეს არ ვამბობთ, რომ მივახციეთ, ასე ვთქვათ, იმას, რაც გვინდოდა და ამით დავამთავრეთ. მანამ სანამ თქვენ ხართ, ასე ვთქვათ, აქტიურად ჩართული კვლევაში თუ აკადემიურ საქმიანობაში, თქვენ მუდმივად გაქვთ სხვადასხვა შესაძლებლობები, რომ მოახდინოთ თქვენი პოტენციალის რეალიზება და მიაღწიოთ თქვენს დასახულ მიზნებს. აღნიშნულ
დოკუმენტში წარმოდგენილი არის 4 ფაზა, რომელიც უნდა გავიაროთ ჩვენი კარიერული დაგეგმვისა და განვითარების პროცესში. პირველი ეს ფაზა არის თვით შეფასების ფაზა. აი აქ თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ ვიზუალურად როგორ არის წარმოდგენილი. ამ ფაზაზე ჩვენ უნდა ანუ შეგიძლიათ აი ჩამოშალოთ, როდესაც დააკლიკებთ და მეტი ინფორმაცია მიიღოთ. ამ ფაზაზე ჩვენ ვახდენთ ჩვენი საკუთარი თავის, ასე ვთქვათ, შეცნობა. ან ვეძებთ ინფორმაციას ჩვენ თავზე იმის მიხედვით, აი თუ რა უნარები გვაქვს, რა ღირებულებები გვაქვს, რა ინტერესები გვაქვს და ჩვენი ინდივიდუალური მახასიათებლები, მაგალითად მოტივაციები, დამოკიდებულებები, საჭიროებები როგორ არის. ეს ერთი მსხვილი გვეხმარება იმაში, რომ უკეთ მოვახდინოთ საკუთარ თავზე რეფლექსია, ხოლო მეორე მსხვილი კარგი საშუალება იმისთვის, რომ მოვახდინოთ იმის იდენტიფიცირება, თუ რა სფეროში გვაქვს სისუსტეები, რა სფეროში გვაქვს სიძლიერეები და რა მიმართულებით უნდა განმავითაროთ ჩვენი შემდგომი საქმიანობა, რომ ეს ერთგვარი გეფები პირობითად რომელიც გვაქვს განვითაროთ და უფრო აქტიურად ასე ვთქვათ, ვიყოთ ჩართულები ჩვენს კარიერაში. ასევე აქ არის წარმოდგენილი სხვადასხვა ინსტრუმენტები, რომელიც გეხმარებათ აღნიშნული ბიზნეს მიღწევაში და აღნიშნული საფეხურის წარმატებით გავლაში. აი ახლა ჩამოშალე მე ეს რესურსები და შემდგომში აი თქვენი საჭიროებებიდან გამომდინარე, თქვენი პირადი ასე ვთქვათ პროფილიდან გამომდინარე, შეგიძლიათ გაეცნოთ თითოეულ მათგანს და საჭიროებისამებრ გამოიყენოთ. შემდგომი ფაზა, ასე ვთქვათ, ეს არის უკვე exploration. ანუ ამ ფაზაზე ჩვენ ვახდენთ ჩვენი უნარჩვევებიდან, ჩვენი ინტერესებიდან გამომდინარე, ღირებულებებიდან გამომდინარე იმ შესაძლებლობების იდენტიფიცირებას, რაც გვაქვს და რაზეც ხელი მიგვიწვდება სხვადასხვა ორგანიზაციები, ასე ვთქვათ, რასაც გვთავაზობენ. ან გვნებავთ დამსაქმებლები, რასაც გვთავაზობენ. აღნიშნულის დროს ვახდენთ იმის განსაზღვრას, თუ რა სიტყვენ ჩვენგან დამსაქმებლები, რა უნარჩვევები ჩვენი შესაძლებლობა ყველაზე უკეთ კონკრეტულ ვაკანსიას და რა მიმართულებით გვაკლია ასე ვთქვათ ტრეინინგი და გვჭირდება მეტი მუშაობა ჩვენ თავზე. და აქ არის წარმოდგენილი რამდენიმე სექტორი, სადაც ძირითადად მუშაობენ ხოლმე უკვე დოქტორანტურის კურსს დამთავრებული ადამიანები. ეს არის განათლების სფერო, საჯარო სექტორი, ნებავთ ინდუსტრია და ასე შემდეგ. ჩამონათვალი არის თითოეული ამ სფეროსი, სადაც თქვენ შემდგომში შეგიძლიათ ასე ვთქვათ მოიძიოთ შესაძლებლობები. და ანალოგიურად როგორც წინა ასე ვთქვათ ფაზის შემთხვევაში გქონდა, აქაც გვაქვს ის ინსტრუმენტები, რომელიც გვეხმარება ამ პროცესის წარმართვაში. ერთ-ერთი ძალიან კარგი საშუალება არის ვთქვათ იგივე კარიერული განვითარების ვებინარები, ასევე სხვადასხვა საიტები, სადაც განთავსებული არის ვაკანსიები ან სხვადასხვა შესაძლებლობები. ასე მაგალითად ევრაქსესის საიტზე თქვენ შეგიძლიათ შეგზანდეთ და ნახოთ თქვენთვის სასურველი პოზიციები. აი აქ რომ დააკლიკებთ, მოგიგდებთ ამ ფანჯარას და თქვენი ინტერესებიდან გამომდინარე, თქვენი პროფილიდან გამომდინარე, ირჩევთ იმ სფეროს, სადაც შეგიძლიათ რომ შემდგომში ნახოთ ვაკანსია ან რაიმე სხვა შესაძლებლობა. აი პირობითად თუ ხართ ანთროპოლოგი, ნახავთ რომ ანთროპოლოგისთვის არის 50 რაღაცა opportunities, ასე ვთქვათ. ასევე შეგიძლიათ თქვენი პროფილი მიუთითოთ საწყის ეტაპზე ხართ თქვენი კარიერის, თუ უკვე შემდგარი მკვლევარი ხართ და ასე შემდეგ. ანუ ამ ინსტრუმენტის საშუალებით ვით შესაძლებლობა გაქვთ რომ დაფილტროთ მაქსიმალურად და ასე ვთქვათ მაქსიმალურად დაამეჩინგოთ თქვენს პროფილთან ის შესაძლებლობები, რომელსაც ამ შემთხვევაში ევრაქსესის პორტალი გვთავაზობს. ასევე თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ResearchGate-ი ამ მიმართულებით, LinkedIn-ი შეგიძლიათ გამოიყენოთ და ესე იგი რასაც ერთ-ერთი რასაც გვირჩევენ არის უშუალო კონტაქტი დამსაქმებელთან. პირობითად თუ თქვენ ნახეთ რომ რაღაცა ორგანიზაციას რაღაცა ვაკანსია აქვს ან რამე შესაძლებლობა აქვს თქვენ გამოცხადებული, რომელიც თქვენ პროფილში ესაბამება, თქვენ შეგიძლიათ უშუალოდ მათ დაუკავშირდეთ და მათგანთან განახორციელოთ უშუალო კონტაქტი თქვენთვის საჭირო ინფორმაციის მისაღებად. მესამე ფაზა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე, ეს არის ფოკუსირება, რაც გულისხმობს იმას, რომ თქვენ ასე ვთქვათ, როდესაც აღმოაჩინეთ თქვენი პირველი ფაზა და მეორე ფაზა გაიარეთ, ანუ აღმოაჩინეთ თქვენი ღირებულებები, ინტერესები, თქვენი სკილები, უკვე ასევე მოახდინეთ მისი მეჩინგი, ასე ვთქვათ, არსებულ სიტუაციასთან, არსებულ ზოგად სურათთან და ამის
შესაბამისად თქვენ უკვე ახდენთ ფოკუსირებას იმაზე, თუ რა მიმართულებით გჭირდებათ განვითარება, ანუ რა მიმართულებით უნდა განავითაროთ თქვენი უნარჩვევები, როგორც ასე ვთქვა, აკადემიური თვალსაზრისით, ასევე ეგრეთ წოდებული soft skills, რასაც ეძახიან, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ხდება არის ხოლმე უმეტეს შემთხვევაში. და გვირჩევენ აუცილებლად იმას, რომ ასე ვთქვა, ეს დაგეგმილად განვახორციელოთ ეს პროცესი, კონდეს რაღაცა ერთგვარი გეგმა იმისა, თუ რის შემდეგ და როგორ გავაკეთებ და სასურველი არის თუ ერთგვარი აი smart სისტემით გვექნება ჩვენი მიზნები ჩამოყალიბებული, რაც წარმოადგენს ასე ვთქვათ აკრონიმის რამდენიმე სიტყვის, ეს არის უნდა იყოს სპეციფიური, გაზომვადი, რეალური, დროში გათვლილი და ასე შემდეგ. და რაც უფრო ასე ვთქვათ მეტად ვიქნებით ფოკუსირებული და მეტად ვიქნებით კონცენტრირებული უშუალოდ იმაზე, რა თუ რა გვინდა, გაცილებით მარტივი იქნება ჩვენთვის და გაცილებით მიზანმიმართული იქნება ჩვენთვის ის, თუ რას უნდა მივახციოთ და რა საფეხურების გავლა გუწევს ამისთვის. ასევე გვაქვს იმის ნახვის შესაძლებლობა, თუ რა სკილებს ითხოვენ ჩვენგან, როდესაც შეხვალთ ასე ვთქვათ ამ გვერდზე, ამოგიგდებთ ერთის მხრივ რა სკილები არის საჭირო აკადემიურ სფეროში და მეორეს მხრივ რა სკილები არის ინდუსტრიულ სფეროში მოთხოვნადი და საჭირო. შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ ამას თითოეულს გაეცნოთ და შემდგომში თქვენს პირად პროფილთან ასე ვთქვათ გააკეთოთ ამის მეჩინგი, თუ რა მიმართულებით გჭირდებათ მეტი მუშაობა და რა მიმართულებით ხართ უკვე, რა მიმართულება არის მოკლედ თქვენი სიძლიერე. ასევე გვაქვს იმის საშუალება, რომ ამოვნახოთ და გავესნოთ ინფორმაციას იმის თაობაზე, თუ საიდან შეგვიძლია რომ ტრეინინგები მივიღოთ, შესაძლებლობები ვნახოთ ამ კონკრეტული უნარჩვევებთან მიმართებაში, აი აქ შევძანდებით და მოგცემთ იმის შესაძლებლობას, რომ ეს ამაზეც გქონდეთ სტომა. ტრენინგები შეიძლება იყოს როგორც short term-ი, ასე long term-ი, იმის მიხედვით თუ რა ასე ვთქვათ საჭიროებაზე არის გათვლილი თქვენი ასე ვთქვათ ამ ტრენინგებზე დასწრება და მონაწილეობა. და ასევე გვაქვს სხვადასხვა სკილების განვითარების ინსტრუმენტები, როგორც წინაურ შემთხვევაში, აქაც შეგიძლიათ შეხვიდეთ ამ ასე ვთქვათ ველში და ნახოთ, გალინკული არის ძალიან ბევრი საშუალება, რაც გაძლევთ იმის შესაძლებლობას, რომ ნახოთ სხვადასხვა შესაძლებლობები, რომელიც მიზნად ისახავს ამ ასე ვთქვათ ფაზის წარმატებით გავლას. და საბოლოო ფაზა, რაც არის ასე ვთქვათ თქვენი ასე ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი ნაწილი, ეს არის სამოქმედო გეგმის შედგენა. რა არის ახლა ეს სამოქმედო გეგმა? სამოქმედო გეგმა არის იმ ნაბიჯების ერთობლიობა, რომელიც თქვენ გესახებათ და რომელიც უნდა განახორციელოთ იმისათვის, რომ თქვენ ასე ვთქვათ მიაღწიოთ თქვენს დასახულ მიზანს. ეს არის თქვენი მოსაზრებების, თქვენი ხედვების უკვე პრაქტიკაში გადმოტანა და მისი დაწყება, იმის თუ იმ მიმართულებით მუშაობა, რომ თქვენ მიაღწიოთ რაღაცა თქვენს გეგმას. აი პირობითად მე კი შეიძლება მინდოდეს მაგალითად მივიღო ფულბრაიტის სტიპენდია, მაგრამ ჩემი სამოქმედო გეგმა ამ მიმართულებით უნდა იყოს ის, რომ პირობითად ავიღო ენის სერტიფიკატი, მოვიძიო უნივერსიტეტებზე ინფორმაცია, შევარჩიო ჩემთვის სასურველი პროგრამა და ასე შემდეგ. აი ამ რაღაცა პატარ-პატარა მარტივი ნაბიჯებისგან შედგება ჩვენი სამოქმედო გეგმა, იმის მიხედვით თუ რა მიზანი გვაქვს და თუ რას გვინდა მივაღწიოთ ჩვენ. და ანალოგიურად აქაც გვაქვს სხვადასხვა ინსტრუმენტი, რომელიც გვეხმარება ამ გეგმის ასე ვთქვათ შედგენაში. ასევე გვაქვს ერთი ძალიან საინტერესო საშუალება, ახლა მასაც გაჩვენებთ. ერთი გამიხსნას. ეს შეგახსენდეს მაქს. ხო. ხო, კიდევ ერთი საშუალება რაც არის, ეს არის კარიერული ორიენტაციის ინსტრუმენტი. აღნიშნული ინსტრუმენტი წარმოადგენს ერთადერთ რაღაცა ქვიზების, ინფორმაციული პაკეტის ერთობლიობას, რომელიც გეხმარებათ, ასე ვთქვათ, თქვენს კარიერულ პროფესიულ ორიენტაციაში და მას აქვს ასე ვთქვათ რამდენიმე სფერო, რამდენიმე მიმართულება, რაშიც ის გაგიწევთ ასისტირებას. პირველ რიგში ეს არის იმის განსაზღვრა, თუ რა არის მნიშვნელოვანი თქვენთვის და თქვენი კარიერისთვის. ასევე იმ
იმაში დაგეხმარებათ, რომ ასე ვთქვათ, განივითაროთ თქვენი უნარები და ცოდნა კონკრეტული მიმართულებით, ასევე აღმოაჩინოთ სხვადასხვა შესაძლებლობები და კარიერული განვითარების ვარიანტები და ასევე შეადგინოთ შემდგომში გეგმა იმისთვის, რომ მიაღწიოთ თქვენ პროფესიულ მიზნებს. როდესაც აქ შევძანდებით, გაქვთ ასე ვთქვათ რამდენიმე ალტერნატივა. პირველი ეს არის get directions, რაც იმას ნიშნავს, ეს არის ერთგვარი მიმართულების მიმცემი თქვენთვის. პატარა ქვის სამოგიგდებთ, თქვენი პროფილიდან გამომდინარე 4 მარტივი კითხვა არის, რომელიც შეესაბამება თქვენს პირად მონაცემებს, ასე ვთქვათ, და ანუ ახლა მაგალითად აი ძალიან მექანიკურად რო უპასუხო ამ შეკითხვებს, გამიკეთა ჩემი საკუთარი თავის ანალიზი და მომცა აქედან გამომდინარე რჩევები, თუ რას უნდა გავეცნო, ანუ რა სფეროში შემიძლია მოვაწეობა, რა მე მგონი სხვა ეკრანი ჩანს, ანუ ის იმაზე რასაც საუბრობთ, ის ჩვენთვის არ ჩანს, ამ წუთას ჩანს უბრალოდ ევროაქსესის საწესი გვერდი. ერთი წუთით, ერთი წუთით. აი ახლა არ გამოჩნდა? კი, ახლა ჩანს, კი. ახლა აი ამ 4 მარტივ შეკითხვას, როდესაც უპასუხებთ, მამის საფუძველზე მოხდება თქვენი პირადი პროფილის ანალიზი და ამის საფუძველზე მოგცემენ რჩევებს და რეკომენდაციებს, თუ რა შეიძლება გავაკეთოთ. აი აქ პატარა რეზიუმესავით გამიკეთა, ასე ვთქვათ, მე ჩემი იმ პასუხების მიხედვით, რაც ასე ვთქვათ, მე დავაფიქსირე. გარდა ამისა, თქვენ შეგიძლიათ აი ამ რესურსებზე გქონდეთ სტომა, აი აქ თუ დააკლიკებთ, ამოგიგდებთ სხვადასხვა რესურსებს, რომელზეც თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ და ასევე აი აქ გვაქვს ერთი აი აქ გვაქვს ის ფაქტორები, რომელიც მნიშვნელოვანი არის ჩვენი კარიერული განვითარებით. ეს არის ღირებულებები და მოტივაციები, უნარები, ასევე გვაძლევს სხვადასხვა კარიერული განვითარების ვარიანტების არჩევის შესაძლებლობას, თუ რა შესაძლებლობები გვაქვს, ასევე როგორ დაგვეგმოთ ჩვენი განვითარება და ასე შემდეგ. როდესაც შეხვალთ თითოეულ მათგანში, თქვენ შეგიძლიათ ან get advice to ასე ვთქვათ, აირჩევთ, მიიღოთ დამატებითი ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ რა როლს ასრულებს ღირებულებები და მოტივაციები კარიერული განვითარების პროცესში. ასევე შეგიძლიათ აიღოთ ქვიზი, გააკეთოთ ეს ქვიზი, შეესაბამება ისევ და ისევ თქვენს პროფილს და ასე ვთქვათ, თქვენი ანალიზს გიკეთებს, პატარა რეზიუმეს და რაც შეეხება useful link-ებს, ანუ აქ შეგიძლიათ გადახვიდეთ და მიიღოთ, გაეცნოთ დამატებით შესაძლებლობებს, ასევე ინფორმაცია მიიღოთ აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით. ასევე აქვს ყველა დანარჩენ 4-ვე ინსტრუმენტს, 4-ვე ჩანარც. მაგალითად, სკილებში თუ შეხვალთ ეს დაგეხმარებათ, რომ გააცნობიეროთ, თუ რა სკილები გაქვთ ყველაზე კარგად განვითარებული, რაში გაქვთ ექსპერტული გამოცდილება და გამოცდილება, რომელ ლიუნარები შეგიძლიათ გამოიყენოთ ყველაზე კარგად კონკრეტულ სიტუაციებში და ასე შემდეგ. და ნუ career options-ის ასევე შეგიძლიათ აირჩიოთ და ნახოთ, თუ რა ვარიანტები არის თქვენთვის და რა შესაძლებლობები არსებობს. და ნუ plan your development, აქ მთავარი საკითხი მოკლედ რაც უნდა გაითვალისწინოთ არის ის, რომ ძალიან ხშირად ადამიანებს არ გვაქვს ხოლმე ასე ვთქვათ ზუსტად განსაზღვრული, თუ რა მოვაყოლოთ, ანუ ჩვენ კი ვიცით დაუშვათ რა მიზანი გვაქვს, მაგრამ აი ხშირად არ ვუთმობთ ხოლმე დროს იმ ამ ჩვენს კონკრეტულ მიზანზე რეფლექსიას და იმას, რომ აი დავფიქრეთ იმაზე, თუ რა როგორ გავაკეთოთ და გვირჩევა რომ გქონდეს ერთგვარი გეგმა იმისა, თუ როგორ მივახწევთ ჩვენს მიზნებს. და ხუთი მიზეზი არის გამოყოფილი, რომელიც ახდენს ამ მოსაზრების უფრო მეტ ლეგიტიმაციას და უფრო მეტად ამყარებს, ასე ვთქვათ, ამ მოსაზრებას. აქ ეს ხუთი მიზეზი არის ეს. პირველი არის ის, რომ თქვენ უფრო კარგად გაიცნობთ თქვენ თავს, აღმოაჩინოთ თქვენს ძირთად ინტერესებს და ინტერესებს და შეიძლება იმ აღმოაჩინოთ, რომ რაღაც მომენტში დავშოთ სხვა კონკრეტული ვარიანტების განხილვადი არის თქვენთვის და შეიძლება რაღაცა სხვა ისეთი უნარები აღმოაჩინოთ და ისეთი შესაძლებლობები, რომელზეც აქამდე არ გიფიქრიათ. ასევე
როდესაც ინფორმირებული ხართ და როდესაც იცით რა გინდათ, უფრო მეტად ხართ ინფორმირებული და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, უფრო მეტ ალტერნატივაზე, უფრო მეტ შესაძლებლობაზე გაქვთ აქცენტი გაკეთებული და რაღაცა ოპორტუნისტულად არ უდგებით, რომ აი რაღაცა ერთი კონკრეტული რაღაცა ნახე და ამას გავიცანი, არამედ თქვენ ამის ძიებას ახორციელებთ და როდესაც ძიებას ახორციელებთ, შესაბამისად მეტი ვარიანტი, მეტი შესაძლებლობა არის თქვენს თვალსაჩინოში. ასევე მესამე არის ის, რომ თქვენ რაღაცა კონკრეტული მიზნის მიმართულებით ძრავს, რაც ასე თქვა, დიდი ბენეფიტი არის თქვენთვის და რაც უპირატესობას განიჭებს ხვთან შედარებით. ასევე ახდენთ თქვენი შანსების ოპტიმიზაციას იმისთვის, რომ უფრო მეტად დაუახლოვდეთ თქვენს და ბიზნესს და მისწრაფებებს და რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი არის, აღნიშნული ხდით ხვთან შედარებით უფრო კონკურენტუნარიანს. რაც გამოიხატება იმაში, რომ როდესაც თქვენ განსაზღვრული გაქვთ და ზუსტად იცით თუ რა გინდათ, რას გინდათ რომ მიაღწიოთ, ანუ ამის ერგულ თქვენ საკუთარ თავზე უმუშაობთ, ხო? რაც უფრო მეტად უპირატესობას განიჭებს იმ ადამიანებთან შედარებით, ვინც რაღაცა ის შემთხვევითობის წყალობით გაიგო კონკრეტული შესაძლებლობის შესახებ და ვისთვისაც, ასე ვთქვათ, ვისაც ამ მიმართულებით საკუთარ თავზე არ უმუშავია. და ეს არის ერთ-ერთი ძირითადი უპირატესობა, რაც თქვენ სხვებთან მიმართებით გაქვთ. როგორც უკვე აღნიშნეთ, გარდა აკადემიური სფეროსა, ეს ევრაქსესი ასევე გაძლევს შესაძლებლობას, რომ მიიღოთ ინფორმაცია და მხარდაჭერა, ასისტირება იმ შემთხვევაში, თუ თქვენ, ასე ვთქვათ, გსურთ გადახვიდეთ სხვა სფეროებში და განიხილავთ თქვენ კარიერულ განვითარებას აკადემიური სფეროს მიღმა. აი ამ ჩანარჩი, როდესაც შებძანდებით industry and entrepreneurship, იმედი მაქვს, რომ სწორად ჩანს თქვენთან, ხო ჩანს? კი, ყველაფერი ჩანს. დიახ, ეს არის რამდენიმე ინსტრუმენტი არის აქაც მოცემული. ეს ერთი, ეს არის ინდუსტრიული კარიერული განვითარების მოდელი და მეორე ეს არის სამეცნიერო ინტერპრენერშიპი, რომელსაც თქვენთან ერთად ახლა მე განვიხილავ. აღნიშნული მოდელი, ზუსტად ეს ინდუსტრიული კარიერული განვითარების მოდელი, გათვლილი არის იმ ადამიანებზე, რომლებიც განიხილავენ მუშაობას და განიხილავენ მათ კარიერას აკადემიის მიღმა სხვა სექტორში, როდესაც აქ შევძანდებით. ამოგიგდებთ რამდენიმე საკითხს. და ეს საკითხები არის ის, რომ თუ რა ტიპის სამუშაოები არის ხელმისაწვდომი მკვლევართათვის აკადემიის მიღმა და როდესაც შევძანდებით, აი ამ პლუსს რომ დააკლიკებთ, ჩამოგიშლით, ასე ვთქვათ, სხვადასხვა კვლევის შედეგებს, სხვადასხვა მონაცემებს და იმის ანალიზს გიკეთებთ, თუ ვთქვათ აკადემიის მიღმა რა სექტორში შეგიძლიათ განავითაროთ თქვენი თავი და განიხილოთ თქვენი კარიერის დაწყება, ასე ვთქვათ. აი ეს არის ჩამონათვალი, შემოსაც შეგიძლიათ შემდგომში უკვე დაინტერესების შემთხვევაში დეტალურად გაეცნოთ. ასევე თუ რა დამოკიდებულება აქვთ მკვლევარებს აღნიშნულ საკითხთან მიმართებაში, ანუ რამდენად განიხილავენ სხვა მკვლევარები, ასე ვთქვათ, იმას, რომ განავითარონ მათი კარიერა სხვა მიმართულებით. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის ასევე ის, თუ რა ტიპის, რა კომპეტენციები არის დამსაქმებლისთვის მნიშვნელოვანი და როდესაც, იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც არის ძალიან კვალიფიციური, ძალიან ისეთი აკადემიური ცოდნის მქონე ადამიანი, სამწუხაროდ ვერ ახერხებს მისი შესაძლებლობების რეალიზებას და მისთვის სათანადო სამუშაო ადგილის პოვნას. ეს ერთი მხრივ განპირობებული არის იმით, რომ შეიძლება ყოველ ბაზარზე რაღაცა კონკრეტულ სიტუაციაში არ იყოს შესაბამისად სამუშაო ადგილები და მეორე მხრივ განპირობებული შეიძლება იყოს იმით, რომ ის უნარჩვევები, რასაც მკვლევარს მიაჩნია, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვნად გადამწყვეტად მის კარიერაში, შეიძლება აცდენილი იყოს იმ რეალობისგან, რასაც, ასე ვთქვათ, დამსაქმებელი ითხოვს მასგან და მათგან და იმ რა სჭირდება მას რეალურად კონკრეტული თანამშრომლისგან. და აქ არის ძალიან ისეთი საინტერესო კვლევის შედეგები წარმოდგენილი, ცდისპირებს თხოვეს, რომ დაესახელებინათ ის სფეროები და უშუალოდ რომელიც ის უნარჩვევები, რომელიც მათთვის არის მნიშვნელოვანი და წარმოდგენილი არის ის მხრივ, რა ჰგონიათ კვლევრებს, რომ რაში არიან, ანუ რა უნარები აქვთ კარგი და მეორე მხრივ, თუ რა უნდათ დამსაქმებლებს თქვენგან. და სხვათაშორის, ანუ დამთხევა არის ძირითადად ეს უნარები, ასე ვთქვათ, ყველას ერთნაირად ესახება, თუმცა პრიორიტეტიზაცია განსხვავებული არის პირობითად, თუ მეორე ადგილზე მკვლევრები მიიჩნევენ research skills-ებს, employer-ები მიიჩნევენ ტექნიკურ უნარებს და ასე შემდეგ. და ნუ რატომ უნდა განიხილოთ აკადემიის მიღმა კარიერა?
რამდენიმე მიზეზი არსებობს იმისა, თუ რა უპირატესობები, ნუ უპირატესობებიც არ ვიცი რამდენად შეიძლება ითქვას, თუ რა პერსპექტივები გაქვთ იმ შემთხვევაში, თუ თქვათ, თუ ფიქრობთ, რომ კარიერა გააგრძელოთ აკადემიის მიღმა. ერთი მხრივ ეს არის ის, რომ თქვენ, ასე ვთქვათ, იწყებთ ფიქრს იმ სხვა შესაძლებლობების შესახებ, რომელიც სად სხვა სფეროებით თავაზობენ და შეიძლება აღმოჩინოთ ისეთი საინტერესო ადგილები და ისეთი საინტერესო შესაძლებლობები, რომელშიც აქამდე არ განიხილავდი და შეიძლება ძალიან საინტერესო და სასარგებლო იყოს თქვენი კარიერული განვითარებისთვის. ასევე ის ფაქტი, რომ თქვენ, ასე ვთქვათ, აკადემიის მიღმა განაგრძობთ მოღვაწეობას და საქმიანობას, არ გამორიცხავს იმას, რომ თქვენ კვლავ დარჩეთ მკვლევრად და გააგრძელოთ თქვენი კვლევითი საქმიანობა. ასევე თქვენ გაქვთ იმ შესაძლებლობა, რომ თქვენ თვითონ მართოთ კარიერა, როგორც ვთქვით, რომ ეს არის დინამიური და მუდმივად, ასე ვთქვათ, მიმდინარე პროცესი. რა თქმა უნდა, რაც მეტ ვარიანტს და შესაძლებლობას განიხილავთ, მეტად მრავალფეროვანი იქნება თქვენი პროფილი, იმიტომ რომ რეალურად ამოდივართ იმ დაშვებიდან, რომ ადამიანებს ამ შემთხვევაში, რომლებიც უკვე ასრულებენ რაღაცა მათ PhD ეტაპს, აქვთ შესაბამისი კვალიფიკაცია და კომპეტენციები, რომ ასე ვთქვათ, ბევრ სფეროში მოახდინონ მათი შესაძლებლობების რეალიზაცია. და ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, motivational, სამოტივაციო მოწოდებასავით, რაც არის ის, რომ უნდა ირწმუნოთ თქვენს უნარებში და კომპეტენციებში, გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ ხართ, ასე ვთქვათ, მაღალკვალიფიციური ადამიანები და ამ თქვენს კვალიფიკაციას აუცილებლად შენიშნავენ ის დამსაქმებელი ლები, რომელთან თანაც შემდგომში თქვენ გექნებათ კომუნიკაცია და ურთიერთობა. რაც შეეხება სექტორების შესახებ ინფორმაციას, თუ თქვენ, ასე ვთქვათ, დადექით იმ კითხვის წინაშე, თუ სად შეგიძლიათ გააგრძელოთ თქვენი მოღვაწეობა, რა უნდა იყოს შემდგომი ნაბიჯი თქვენს კარიერაში, შეგიძლიათ ამ ჩანალს შეგზანდეთ და find more, შესაძაც დააკლიკებთ აი აქ, ჩამოგიყვანთ find a job-ზე და ისევ იგივე პრინციპით, როგორც წეგან გადავედით, გადავდივართ Euraxess-ის გვერდზე, სადაც თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ძალიან ბევრი შესაძლებლობა შემდგომში თქვენი კარიერული განვითარებისთვის. კაი, ხავ ისე უკან დაუბრუნდები. და ასევე, როგორც უკვე აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, თუ რა უნარები გაქვთ, რა კომპეტენციები გაქვთ და მეორე მხრივ ის, რამდენად შესაძლებელია ეს თქვენი უნარები და კომპეტენციები კონკრეტული, ასე ვთქვათ, სამუშაო ვაკანსიებს. და აქ, როდესაც შეგზანდებით, აი ამოგიგდებთ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ველებს და პირობითად, აი თუ თქვენ გსურთ, რომ საფინანსო სექტორში განაგრძოთ მოღვაწეობა და პირობითად იყოთ ფინანსური მრჩეველი, აი აქ იმასაც კი გაჩვენებთ, რა უნარჩვევები მოგეთხოვებათ ძირითადად. ანუ ეს არის ერთგვარი ჩარჩო იმისა, თუ რა უნარჩვევები მოგეთხოვებათ იმისთვის, რომ ამ სფეროში განაგრძოთ წარმატებული მოღვაწეობა და განაგრძოთ თქვენი კარიერა. და იმის მიხედვით, რომ ნახავთ თქვენ საკუთარ თავზე რეფლექსიიდან გამომდინარე, მიხვდებით, თუ სად გაქვთ ეგრეთ წოდებული gaps, რასაც ეძახიან, და რა მიმართულებით გჭირდებათ, ასე ვთქვათ, მეტი განვითარება. და რა თქმა უნდა, თქვენი კარიერის დაგეგმა, ისევე როგორც წინა შემთხვევაში, ამ შემთხვევაშიც, თუ თქვენ აკადემიის მიღმა გეგმავთ თქვენ კარიერის გაგრძელებას, აუცილებლად მნიშვნელოვანი არის, რომ საკუთარ თავი, ასე ვთქვათ, შეიცნოთ, თქვენს ღირებულებებს შესახებ, თქვენი, ასე ვთქვათ, სკილების შესახებ, თქვენი კომპეტენციების შესახებ მიიღოთ მეტი ინფორმაცია, ანუ საკუთარ თავზე მოახდინოთ მოკლედ რეფლექსია. ასევე განახორციელოთ თქვენი პროფესიული განვითარების დაგეგმა და რაც შეეხება იმას, თუ რა შესაძლებლობები გაქვთ, აღნიშნულში შეიძლება დაგეხმაროთ რამდენიმე ორგანო. გარდა იმისა, რომ თქვენ უშუალოდ განახორციელოთ, ასე ვთქვათ, ამის ძებნა, ასევე შეგიძლიათ მიმართოთ კარიერული განვითარების დეპარტამენტებს, რომლებიც ორგანიზაციებში არსებობს. როგორც ვთქვი, საქართველოს უნივერსიტეტების უმეტესობას აქვთ ეს კარიერული განვითარების დეპარტამენტები და შეგიძლიათ მათაც მიმართოთ რჩევისთვის. ასევე HR დეპარტამენტებს შეგიძლიათ მიმართოთ. რა თქმა უნდა, Euraxess-ის ეროვნული პორტალი ამისთვის ერთ-ერთი ძალიან კარგი საშუალება არის, რომელიც გარდა იმისა, რომ გაძლევთ სხვა სხვა შესაძლებლობებს, ასევე ძალიან ბევრ რესურსზე ცდომას გაძლევთ, რომელიც თქვენთვის შეიძლება რაღაცა, ასე ვთქვათ, გზის გამკვლავი იყოს და მოგაწოდოთ თქვენთვის სასურველი და სასარგებლო ინფორმაცია. ასევე ძალიან სასარგებლო არის, თუ
მენტორის სკოლა, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელმაც ის გზა, რომელიც ახლა თქვენ უნდა გაიაროთ, უკვე გავლილი აქვს და ამ მიმართულებით შეიძლება დაგეხმაროთ და თქვენთვის სასარგებლო რჩევები მოგწეთ და ნუ რა თქმა უნდა თანამედროვე სამყაროში შეუძლებელი არის ინტერნეტის გარეშე ცხოვრება და ინტერნეტ რესურსები და რასაც ახლა ვაკეთებ პრინციპში არის ერთ-ერთი ამის დემონსტრირება არის ძალიან კარგი საშუალება რომ თქვენ აღმოაჩინოთ სხვადასხვა შესაძლებლობები თქვენი კარიერული განვითარების კუთხით და რაც შეეხება უშუალოდ სამუშაოს პოვნას, ანუ ევრაქსისის პორტალი ისეთ, ასე ვთქვათ, ტექნიკურ საკითხებზეც კი, როგორც არის პირობიტად თქვენი აკადემიური ან არააკადემიური CV შედგენა, ინტერვიუს უნარჩვევები, ანუ ამაზეც კი გაძლევთ, ასე ვთქვათ, რჩევას და ასისტირებას გიკეთებთ. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც აქაც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, არის ის, რომ თქვენ უნდა შეძლოთ და თქვენი, ასე ვთქვათ, ეს მეცნიერული ენა და მეცნიერული ცოდნა რაც გაქვთ, ასე ვთქვათ, გასაგები არა ლევარი აუდიტორიისთვის გახადოთ გასაგები და ესაუბროთ მარტივად. ჩვენ იქედან გამომდინარე, რომ თქვენ ხართ ასე ვთქვათ, თქვენი სფეროს პროფესიონალები, რა თქმა უნდა, გაქვთ გაცილებით მეტი ცოდნა, ვიდრე იმ ადამიანს, რომელიც არ არის ამ სფეროში ასე გათვითცნობიერებული. შესაბამისად, თქვენ თუ მათ დაუწყებთ ასეთი ძალიან მეცნიერული ენის ლაპარაკს, შეიძლება მათ ვერ გაგიკონ. ამ იქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენი ენა მორგებული იყოს ამ ასე ვთქვათ, არამკვლევარ აუდიტორიაზე, რომლებისთვისაც იქნება რაც ვისაუბროთ მოკლედ პოპულარული ენით. Okay. და ნუ career stories, აქ არის მოცემული სხვადასხვა ისტორიები, სხვადასხვა ადამიანები გიზიარებენ თავიანთ გამოცდილებებს, რომელსაც შეგიძლიათ რომ გაეცნოთ თუ დრო გექნება და თუ თვლით რომ საჭირო არის ეს თქვენთვის და ეს შეიძლება იყოს ერთგვარი ანუ ინსპირაციის მომცემი და мотиваციის მომცემი თქვენთვისაც. და კიდევ ერთი ინსტრუმენტი, რომელიც არის, ეს არის scientific entrepreneurship, რომელიც განხილული არის, წარმოდგენილი არის იმ შემთხვევისთვის, თუ თქვენ ხართ უკვე თქვენი კარიერის იმ ეტაპზე, როდესაც შეგიძლიათ თქვენი კვლევის შედეგების კომერციალიზაცია და მისგან, ასე ვთქვათ, ფინანსური ბენეფიტების მიღებაც და ხუთი ეტაპი არის ამ მიმართულებით გამოყოფილი. და იქ, როდესაც შევძანდებით, ამოგიგდებთ თითოეულ მათგანს. პირველ რიგში ეს არის, რომ განსაზღვროთ თქვენი კვლევის შედეგი. თქვენი კვლევის შედეგი და მის ინოვაციური ხასიათი. აუცილებელი არის განსაზღვროთ ის, თუ რა ბექგრაუნდ ინფორმაცია აქვს ამ თქვენს კვლევას და უპასუხოთ იმ, ასე ვთქვათ, ისეთ კითხვებზე, თუ როგორიც არის, რა არის თქვენი კვლევის ფოკუსი, კვლევის შედეგების ფოკუსი, რა არის ამ კვლევაში ინოვაციური და სიახლე, რით განსხვავდება დაუშვათ სხვა კვლევებისგან და რა სასარგებლოს მოუტანს საზოგადოებას. ასევე თქვენ უნდა განახორციელოთ ძებნა უკვე თქვა ჩატარებული ხო არ არის ამ მიმართულებით კვლევები, ან რამე პატენტები ხომ არ არსებობს ამ მიმართულებით. აი აქ როდესაც შებძანდებით ამ ჩანართებზე, შეგიძლიათ რომ ამ questions-ებსაც გაეცნოთ, ანუ ძირთად კითხოს, რომელსაც თქვენ უნდა უპასუხოთ ამ პროცესში და ასევე თუ იმას თუ ვინ შეიძლება დაგეხმაროთ, ვისგან შეიძლება მიიღოთ კომპეტენტური პასუხები და კომპეტენტური ასისტირება ამ შემთხვევაში. მაგალითად, აუ ძალიან სასარგებლო არის ტექ ტრანსფერის ოფისებს თუ დაუკავშირდებით, ასევე ბიზნეს ინკუბატორებს, ანალოგიური არის ამ შემთხვევაშიც. აი აქ შეგიძლიათ შევძანდეთ და გაიცნოთ ამ ტიპის ინფორმაციას. და რაც შეეხება შემდგომი მესამე ფაზა, ეს უკვე არის შეფასება, ანუ ახდენთ იმის განსაზღვრას, თუ რა მდენად არის ტექნოლოგიური მზაობა თქვენი პროდუქტის, ანუ რამდენად არის მზა თქვენი პროდუქტი, რომ მოხდეს მისი კომერციალიზაცია. და აი აქაც ანალოგიურად იგივე პრინციპით, მოკლედ როგორც წინა ორ შემთხვევაში, შეგიძლიათ ნახოთ ის, თუ ვისგან მიიღებთ მხარდაჭერას და ასისტირებას, ასევე ნახოთ ის ძირითადი შეკითხვები, რომელსაც უნდა დაუსვათ თქვენ თავს თქვენს, ასე ვთქვათ, კვლევის შედეგებთან და თუ გამოგონებასთან მიმართებით და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი და შეიძლება რიგ შემთხვევაში პრობლემაც, ეს არის ინტელექტუალური საკუთრების უფლებების დაცვა. იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ როდესაც ქმნით თქვენს, ასე ვთქვათ, კვლევის შედეგს თუ ინოვაციას, თუ
მოკლედ თქვენი საქმიანობის პროდუქტს, ეს არის თქვენი ინტელექტუალური საკუთრება და მნიშვნელოვანი არის რომ ის დაიცვათ თქვენი ინტელექტუალური საკუთრების უფლებებით, იმისთვის რომ არ გახდეთ ასე ვთქვათ პლაგიატის მსხვერპლი და გარდა პლაგიატისა რამდენიმე საკითხი არის მნიშვნელოვანი იმ კუთხით რომ დაიცვათ ასე ვთქვათ კონდეთ ინტელექტუალური საკუთრების უფლებები თქვენს ასე ვთქვათ სამეცნიერო მუშაობის პროდუქცია ეს არის რომ მას ხართ მიჩნეული როგორც ფლობელი ასევე მისი ასე ვთქვათ კომერციალიზაციდან შეგიძლიათ მიიღოთ გარკვეული ტიპის მოგება ფინანსური ბენეფიტი და ასევე მას ასე ვთქვათ იცავთ არაავტორიზებული გამოყენებისგან ანალოგიურად შეგიძლიათ ახაც ნახოთ ის ორგანოები რომელსაც შეგიძლიათ ან ვებსაიტები გნებოთ რომელიც შეიძლება რომ დაგიხმაროთ მაროთ იმაში რომ აღნიშნული პროცესი განახორციელოთ და თქვენს მიერ შექმნილ ასე ვთქვათ პროდუქტზე სამეცნიერო პროდუქტზე თქვენვე გქონდეთ ასე ვთქვათ საკუთრების უფლება. და ნუ ბოლო ეტაპი უკვე არის ამის კომერციალიზაცია, თქვენი კვლევის შედეგების კომერციალიზაცია და სამ ფორმას გამოგვიყოფენ ყველაზე გავრცელებულ ფორმებს, ეს არის ლიცენზირება, co-development და ეგრეთ წოდებული spin-off და startup კომპანიების შექმნა. აქაც ანალოგიურად შეგვიძლია, აქაც ანალოგიურად უნდა კონცენტრირდეთ რამდენიმე შეკითხვაზე, თუ რა არის ის ყველაზე საუკეთესო გამოსავალი, რასაც თქვენი ინოვაცია მოიტანს ბაზარზე, რამდენად არის თქვენი ინოვაცია ან თქვენი მომავალი სტარტაპი იმისთვის, რომ წარადგინოთ პოტენციური ინვესტორების წინაშე და რამდენად არის ის, რომ მოხდეს მისი ლიცენზირება. და ახაც ანალოგიურად შეგიძლიათ გაეცნოთ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა მიმართულებით შეგიძლიათ მოიპოვოთ ასე ვთქვათ დამატებითი ინფორმაცია და მხარდაჭერა. ნუ ეს არის ძალიან ასე ვთქვათ საკმაოდ მომცველობითი ინფორმაცია, მოცულობითი ინფორმაცია არის და სამწუხაროდ დღეს ვერ გვექნება შესაძლებლობა რომ ყველა მათგანი ასე ვთქვათ სათითაოდ განვიხილოთ და ყველა ორგანო სათითაოდ განვიხილოთ, თუმცა თქვენ ანუ ასე ვთქვათ შეგიძლიათ რომ შემდგომში თქვენი ინტერესებიდან გამომდინარე, თქვენი პროფილიდან გამომდინარე გაეცნოთ თითოეულ მათგანს და გამოიყენოთ საჭიროების შემთხვევაში. ეს იყო რაც ეხებოდა იმ შემთხვევას, თუ სურთ კარიერული განვითარება განახორციელოთ აკადემიის მიღმა და რაც ეხება შემდგომ ჩანართ, ეს არის რესურსები და ინსტრუმენტები და ევრაქსეს შემუშავებული აქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი და ინსტრუმენტი, რომელიც ხელს უწყობს, როგორც უკვე აღნიშნეთ, კარიერულ განვითარებას ერთის მხრივ და მეორე მხრივ მობილობას კვლევებს. ერთ-ერთი ძალიან საინტერესო და გამოყენებადი ასე ვთქვათ რესურსი ეს არის საერთაშორისო მენტორობის პროგრამა, რომლის მიზანს წარმოადგენს ასე ვთქვათ ერთმანეთთან დააკავშიროს ერთის მხრივ კვლევრები, რომლებიც არიან ევროპის ქვეყნებიდან, იმ კვლევრებთან, რომელიც ამ კატეგორიაში ასე ვთქვათ არ ჯდებიან. აქ გვაქვს ორი კომპონენტი, ერთი გვყავს მენტორი და მეორე მხრივ არის ეგრეთ წოდებული მენთი, რასაც ეძახიან. ეს არის ადამიანი, ვისაც ვთქვათ მენტორობა უნდა გაუწიოთ. თქვენ შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ როგორც მენტორს, ასევე მენთის სტატუსით, იქიდან გამომდინარე, თუ თქვენ კარიერის რომელ ეტაპზე იმყოფებით. პირობითად, თუ თქვენ ხართ უკვე, ანუ ესე იგი ხართ ახალგაზრდა მკვლევარში, თქვენ შეგიძლიათ იყოთ როგორც მენთი, მაგრამ მეორე მხრივ თუ თქვენ უკვე გამოცდილ მკვლევრად ითვლებით, შეგიძლიათ ასევე ჩართოთ მენტორის სტატუსით აღნიშნულ პროგრამაში. ძირითადად გამოყოფენ 6 ასე ვთქვათ თემას, რომელიც უნდა დაიფაროს მენტორისა და მენთის ასე ვთქვათ თანამშრომლობის კოლაბორაციის შედეგად. აი ეს თემები აქ არის ჩამოთვლილი, ეს არის მაგალითად career counseling, პუბლიკაციები და პრეზენტაცია და კარიერული განვითარების შესაძლებლობები და ფინანსების შესაძლებლობები და ასე შემდეგ. თუმცა აუცილებელი არ არის რომ ეს 6-ივე დაფაროთ, უნდა დაიფაროს სამი თემა და დანარჩენზე უკვე ასე ვთქვათ თავისუფლება და ვიხართ და უფრო ფლექსიბელურები ხართ და შეგიძლიათ მენტორმა და მასზე დაქვემდებარებულმა ეგრეთ წოდებულმა მენთიმ ასე ვთქვათ თავისით გადაწყვიტონ და
შეარჩიონ ეს არის მოხალისეობრივ ფინანსური ბენეფიტი არა აქვს არც ერთს მაგრამ მათი ბენეფიტი ამ შემთხვევაში არის ის სოციალური კაპიტალი რომელსაც აგროვებენ და ის საერთაშორისო თანამშრომლობის შესაძლებლობები რომელიც უცხოელ მკვლევართან გაქვთ ასევე მისი ხანგრძლივობა უნდა იყოს დაახლოებით 6 თვემდე არის და 6 სესია მაინც უნდა ჩატარდეს და სამუშაო ენა არის ინგლისური. აი აქ არის გაწერილი ასევე კრიტერიუმები იმ შემთხვევაში თუ გნებავთ რომ ჩაერთოთ მენტორის სტატუსი რას უნდა აკმაყოფილებდეთ და თუ გნებავთ ჩაერთოთ მენტის ეგრეთ წოდებული მენტის სტატუსით რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეთ. და როდესაც თქვენ აქ დარეგისტრირდები და მიუთითებთ თქვენს მონაცემებს ავტომატურად ხდება მეჩინგი. ანუ სისტემა ასე ვთქვათ ავტომატურად მეჩინგებთ იმ ადამიანთან, რომელსაც თანაც ასე ვთქვათ თქვენი პროფილი არის ახლოს. და ნუ რა შემთხვევაში უნდა მიიღოთ ამ პროგრამაში მონაწილეობა? იმ შემთხვევაში თუ თქვენ გსურთ ასე ვთქვათ და განიხილავთ თქვენი ქვეყნის გარეთ, თქვენი ქვეყნის მიღმას განაგძოთ თქვენი კარიერა, ან თუ იმ შემთხვევაში თუ გსურთ რომ ახალი პროფესიული კავშირები, ახალი სოციალური კაპიტალი დააგროვოთ, თუ გინდათ რომ რაღაცა კონკრეტული მიმართულებით თქვენი ცოდნა და უნარჩვევები განივითაროთ, ან თუ დაინტერესებული ხართ ასევე საერთაშორისო თანამშრომლობით კვლევით სფეროში და თუ ასე ვთქვათ ღია ხართ იმისთვის რომ ასე ვთქვათ განახორციელოთ ცოდნის ტრანსფერი, ანუ თუ ღია ხართ რაღაცა სიახლეებისთვის, ახალი გამოცდილებებისთვის და ასე შემდეგ. ასევე გვაქვს ეგრეთ წოდებული Pipers პროექტი, რომელიც არის სხვადასხვა ასე ვთქვათ მას რესურსების ნაკრები. ეს არის აქ არის ჩამოთვლილი 11 თემა და ამ 11 თემის ირგვლივ თქვენ შეგიძლიათ ასე ვთქვათ სხვადასხვა რესურსებზე, სხვადასხვა წყაროებზე გქონდეთ ცდომა და უშოთ თუ ვთქვათ ტრენერი ხართ ამ მიმართულებით თუ მუშაობთ, ძალიან სასარგებლო რესურსები არის აქ მოცემული და გირჩევთ რომ გაეცნოთ იმ შემთხვევაში თუ კვეთა გაქვთ აღნიშნულ თემებთან. ეს ერთი არის მაგალითად ანტრეპრენეული უნარები, ასევე ინფორმაციული ცნობადობა, IPR-ის უფლებები, რაც წეგან ვისაუბრეთ, ხო, ინტელექტუალური საკუთრება, იგივე პროფესიული განვითარება და ასე შემდეგ. მოკლედ 11 თემა არის, რომლის ირგვლივაც თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ინფორმაციები. და აი აქ როდესაც შეხვალთ თითოეულ თემის შიგნით კიდე არის სხვადასხვა რესურსები და აქ შეგიძლიათ გადახვიდეთ და აი ამოგიგდებ თამეებს. ლინკზე გადახვალთ და მიიღებთ ინფორმაციებს. იმის მიხედვით, მოკლედ თუ რა თემა არის თქვენთვის საინტერესო და რა რესურსის გამოყენება გინდათ ამ თემის ირგვლივ. ეხლა გახსნით. აი მაგალითად ესეთი რაღაცა. და ანალოგიურად ყველა თემის ირგვლივ მოცემული არის რესურსები, რომელსაც აი როგორ ჩაშლით, ძალიან ბევრი რესურსი არის და შეგიძლიათ ასე ვთქვათ თქვენი კონკრეტული საჭიროებიდან გამომდინარე გაიცნოთ და გამოიყენოთ. კიდევ გვაქვს ასეთი ინსტრუმენტი, რომელსაც ეძახიან ინტერკულტურული ასისტენტი, რას გულისხმობს ამ ინსტრუმენტის იდეა რა არის. გამომდინარე იქედან, რომ ხშირ შემთხვევაში მკვლევრებს უწევთ კარიერული განვითარება სხვადასხვა ქვეყნებში და მობილობას ახორციელებენ სხვა ქვეყანაში, როგორც long term, ასევე short term მობილობას, მათ უწევთ ასე ვთქვათ ახალ კულტურაში ინტეგრირება, რაც რიგ შემთხვევაში შესაძლებელი არის, რომ იყოს ასე ვთქვათ კიუნეული პროცესი, იქიდან გამომდინარე, რომ ბოლომდე ვერ სოციალიზდეთ და ვერ ინტეგრირდეთ კონკრეტულ საზოგადოებაში. ინტერკულტურული ასისტენტი სწორედ ამაში გვეხმარება, რომ ამ იმ სირთულეების შესახებ, რასაც უნდა ველოდეთ, ასე ვთქვათ, კონკრეტულ ქვეყანაში მობილობის შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ვიყოთ მზად. ერთ და 4 ძირითად თემაზე არის აქცენტი გაკეთებული. ეს არის ერთის მხრივ კულტურა, მეორის მხრივ ის, თუ როგორ უნდა განავითაროთ ჩვენი ინტერკულტურული უნარები, შემდეგ კულტურათა ასე ვთქვათ, შედარება, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენი ქვეყნის კულტურა, ანუ სადაც ვცხოვრობთ, ასე ვთქვათ, შევადაროთ იმ ქვეყანას, სადაც მივდივართ ჩვენ მასპინძელ ქვეყანას. და მეორე რაც ბოლო რაც არის ასე ვთქვათ, ეს არის სოციალიზაცია, რომელიც არის ასე ვთქვათ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი იმისთვის, რომ ჩვენი კარიერის ეს ეტაპი, რომელსაც ვატარებთ ასე ვთქვათ სხვა ქვეყანაში, იყოს მაქსიმალურად წარმატებული და რამდენიმე ტიპს გვაძლევენ იმისათვის, რომ ამას ასე ვთქვათ მივაღწიოთ. ეხლა მე შევალ ამ ტიპებში და გაჩვენებთ.
და ეს არის მაგალითად ის რომ იქაური სადაც მიდივართ იქაური ენა ვისწავლოთ ამის დანიშნულება არის ის რომ იმ შემთხვევაში დავუშვათ თუ რომელიმე ქვეყანაში არ საუბრობენ ინგლისურად ზირდად მე მგონი დღევანდელობაში უმეტეს შემთხვევაში ეს პრობლემა მოხსნილია თუმცა მაინც არის რაღაცა გარკვეული თაობები რომლებიც არ საუბრობენ ინგლისურ ენაზე ამიტომ ძალიან სასარგებლო იქნება თუ თქვათ იმ კონკრეტული ქვეყნის ენას რაღაცა საბაზისო დონეზე მაინც გაეცნობით ასევე თუ სხვადასხვა ივენთებს დაესწრებით და ღონისძიებებს ში მიიღებთ მონაწილეობას, ასევე სხვადასხვა კამპანიებში თუ ჩაერთვებით და ერთ-ერთი ყველაზე სასარგებლო რჩევა რაც არის ის რომ დაუკავშირდეთ იმ ქვეყანაში ასე ვთქვათ ევრაქსესის კარიერული განვითარების ცენტრებს ან ადგილობრივ საკონტაქტო პირებს რომლებიც დაგეხმარებიან ყველა იმ საკითხის გადაჭრაში რომელსაც შეიძლება ასე ვთქვათ შეეხოთ ყველა იმ პრობლემის მოგვარებაში რომელშიც შეიძლება აღმოჩნდეთ პოტენციურად სხვა ქვეყანაში მობილობის და ცხოვრების შემთხვევაში და კიდე ერთი რესურსი ეს არის ერთი წუთით. ხო, ეს არის ტალანტების განვითარების ინსტრუმენტი კიდევ ერთი, რომელიც სხვა ინსტრუმენტებისგან განსხვავებით უფრო მეტად არის ფოკუსირებული თქვენს პიროვნებაზე, ანუ თუ თქვა სხვა რესურსები აქცენტს აკეთებენ რაღაც თქვენს იმ უნარჩვევებზე, რომელიც გაქვთ, ეს უფრო რაღაცა პიროვნული საზომი არის და გეხმარებათ თქვენი პერსონალური პიროვნული პირადი კარიერის დაგეგმაში და ასე ვთქვათ ეს 4 საკითხზე კონცენტრირებული, ეს არის მომავალი, აწყო, წარსული და თქვენი ასე ვთქვათ personal journey, მე ანუ თქვენი ასე ვთქვათ პირადი მოგზაურობის რუკა, ასე შეიძლება დავარქვათ, რომელიც შეისწავლის იმას, რომელიც გამოხატავს იმას, თუ რა ასე ვთქვათ, რა გზას გადიხართ თქვენ თქვენი კარიერის სხვადასხვა ეტაპზე. ამ შემთხვევაში თქვენ არ აღჭირდებათ, ასე ვთქვათ, რაღაცა კონკრეტულ სფეროში კოუჩინგი, არამედ ეს არის, ასე ვთქვათ, თქვენი პირადი გამოცდილებების, პირადი დამოკიდებულებების შემფასებელი და დამხმარე ინსტრუმენტი. შეგიძლიათ ამასაც გაეცნოთ იმ შემთხვევაში, თუ გსურთ, რომ ასე ვთქვათ, უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოთ თქვენს კარიერასთან დაკავშირებულ საკითხებზე და ერთი რაც არის აუცილებელი და საჭირო რჩევა რაც შეგიძლიათ გამოიყენოთ არის ის რომ თქვენ ევრაქსესის გვერდზე აუცილებლად განახლეთ ხოლმე თქვენი პროფილი. როდესაც თქვენ გეკნებოთ თქვენი რაღაცა პროფესიული მიღწევა ან რაღაცა ხარისხს მიიღებთ ან ნებისმიერი რაღაც, მოკლედ ასახეთ ხოლმე თქვენს პროფილზეც, იმიტომ რომ დამსაქმებლები ხშირ შემთხვევაში სწორედ ამ პორტალიდან ნახულობენ ხოლმე მათთვის სასურველ კადრებს და თქვენ შეგიძლიათ რომ ასე ვთქვათ თქვენი შესაძლებლობები ამ თვალსაზრისით გაზარდოთ იმ შემთხვევაში თუ ხშირად თუ ასე ვთქვათ ანახლებთ თქვენს პროფილს და უმატებთ მეტ გამოცდილებებს ასე ვთქვათ. და როგორც უკვე აღნიშნეთ, ევრაქსესი ასევე სხვადასხვა პოლიტიკის რეკომენდაციებს გასცემს იმისთვის, რომ უფრო წარმატებულად განხორციელდეს მკვლევართა კარიერული განვითარება. ეს რეკომენდაციები ეხება როგორც დამფინანსებელ ორგანიზაციებს, ასევე ეხება იმ ორგანიზაციებს, რომლებიც მიმართული მუშაობენ უშუალოდ კვლევისა და research and development მიმართულებით და ასევე უშუალოდ მკვლევრებსაც ეხება და უშუალოდ მკვლევართან მიმართებაში. აი ეს რამდენიმე რეკომენდაცია გვაქვს. ეს არის ის, რომ აქტიურად იყოთ ჩართული იმაში და მხარი დაუჭერთ იმ ინიციატივებს, რომელიც ეხება მკვლევართა ასე ვთქვათ სამუშაოს შეფასების სისტემებს, ასევე მიიღოთ მონაწილეობა იმ ორგანოებთან ერთად, რომლებიც თქვენს ორგანიზაციებში ასე ვთქვათ კვლევის მიმართულებით არიან გადაწყვეტილების მიმღები და ჩაერთოთ ასე ვთქვათ სხვადასხვა ტიპის პროგრამებში, რომლებიც მიზნად ისახავს კარიერული განვითარებას და რაღაცა ახალგაზრდა მეცნიერების განვითარებას და მხარდაჭერას. პრინციპში ეს იყო სულ, ეს არის ის ძირითადი რესურსები და ინსტრუმენტები, რომელიც აქვს ევრაქსეს. თქვენ რა თქმა უნდა შეგიძლიათ თითოეულ მათგანს უფრო დეტალურად გაეცნოთ და უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოთ და ასევე თუ რაღაც მეკითხები გექნებათ, შეგიძლიათ ეხლაც გკითხოთ ან დავუშვათ შემდეგში, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ ევრაქსესის წარმომადგენლობას საქართველოში და მიიღოთ საჭირო ინფორმაცია თქვენთვის მნიშვნელოვან საკითხებზე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის. ეხლა თუ რამე კითხვა გაქვთ, შევეცდებით რომ გიპასუხოთ. შეიძლება ეს კითხვა დავსვა? დიახ, რა თქმა უნდა.
პირადად პირველში ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო და მოცულობითი ინფორმაცია მოგვაწოდეთ. ნამდვილად ძალიან კვალიფიციურად და კარგად ყველაფერი გასაგებად იყო და ძალიან დიდი მადლობა. მე ესეთი კითხვა მექნებოდა, მე ტექნიკური უნივერსიტეტიდან გახლავთ, ადრე მე ვიყავი საკონტაქტო პირი, ასე თქვა, დანიშნული მანდედან, კვლევითი ინსტიტუტებიდან კერძოდ. და ძალაც 2 წლის წინ ტარდებოდა მსგავსი სემინარები ევროაქსესის მიმართულებით რუსთაველის ფონდის მიერ და მაშინ იყო დაანონსებული, ასე ვთქვათ, ქართული ეროვნული პლატფორმის გაკეთების, ასე ვთქვათ, საკითხი. და დღეს უბრალოდ რა სტატუსი აქვს ამ ყველაფერს, აი ეს მაინტერესებს. ევროაქსეს პლატფორმა უკვე გაშვებული არის, თქვენ შეგიძლიათ შეგძანდეთ ერთი წუთი, აი გაჩვენებთ ჩვენს. ანუ ქართულ პლატფორმაზე იყო მაშინ საუბარი. დიახ, ჩვენ დიახ, უკვე ინტეგრირებული არის ჩვენი პლატფორმა ევროაქსესის ქსელთან და როდესაც შეხვალთ იმ ქვეყნების ჩამონათვალში, შეგიძლიათ ნახოთ და საქართველოს არის უკვე და შეგიძლიათ უშუალოდ ევროაქსეს G-ზე შეხვიდეთ და ნახოთ ქართული პლატფორმა. აჰა, ეს მაინტერესებდა. კი, და შესაბამისი ინფორმაციები ყველაფერი უკვე არის მოცემული. ეხლა გაჩვენეთ. აი ეს არის ჩვენი საიტი, ასე ვთქვათ. ევროაქსეს საქართველოს ვებგვერდი, რომელსაც ასევე ჩვენ უშუალოდ ევროაქსეს საქართველოსთან მიმართებისად ჩავატარეთ რამდენიმე საინფორმაციო შეხვედრა. და ასევე პორტალის, ასე ვთქვათ, ინაუგურაციის ღონისძიებაც ჩავატარეთ. და ახაც ხელმისაწვდომია ყველა ეს ინფორმაცია. კი, აუცილებლად სინქრონიზებული არის საქართველოს ეროვნული პორტალი ევროაქსესის პორტალთან, ასე რომ ეს ინფორმაცია ყველანაირად არის ხელმისაწვდომი თქვენთვისაც. ხო, უბრალოდ რატო კითხეთ, იცით, ეს თქვენს ალბათ დამეთანხმებით ძალიან ბევრი მეცნიერისთვის მნიშვნელოვანია, ასე თქვა, ეს ზუსტად მენობრივი ბარიერის გამო ქართულად რაღაცა ინფორმაციის გაცნობა. ხო და ამ პლატფორმის ქართულად არსებობა ალბათ გარკვეულად დაეხმარება მეცნიერებს აი ბარიერის და თქვენი პორტალი ევროაქსეს ჯორჯია ოპერირებს, ასე ვთქვათ, როგორც ქართულ, ასევე ინგლისურ ენაზე და შეგიძლიათ რომ, ასე ვთქვათ, ორი ენაზე მიიღონ ინფორმაცია. ანუ ყველა ის თული, რასაც თქვენ საუბრობდით, ხელმისაწვდომია ქართულ პორტალზე, ქართულად რო გაეცნონ ჩვენი მეცნიერები ამას. აი ნახეთ, ქართულ პორტალზე ამ ტიპის ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი, აი რასაც ახლა მე გაჩვენებთ, ეს არის ხელმისაწვდომი. ის ინფორმაცია, რასაც მე გესაუბრეთ, უშუალოდ ევროაქსესის ეროვნული უშუალოდ ევროაქსესის პორტალიდან უნდა მიიღო. ჩვენს პორტალზე ძირითადად განთავსებული არის ის ინფორმაცია, რომელიც ეხება მაგალითად ისეთ საკითხებს, როგორიც არის პირობითად საქართველოში ჩამოსვლის პირობები, ჯანდაცვა, დიპლომების აღიარება, კვლევითი გარემო და ასე შემდეგ. ანუ ძირითადად როგორი არის ქართული რეალობა, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით მაგას ეხება. ვაკანსიები თუ იდება ჩვენი ვაკანსიები ქართულ პორტალზე? შესაძლებელი არის. კი, კი, ორგანიზაციამ შესაძლებელი არის, რომ განათავსოს მისი ვაკანსიები პორტალზე და შეუძლებლად. ასევე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ. კარგი, მადლობა. მეوارმა თქვენ შეგიძლიათ ნახოთ თქვენთვის სასურველი ვაკანსიები. დიდი მადლობა. მირანდა, მოგესალმებით. რამდენიმე კითხვა მაქვს თქვენთან. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა არაჩვეულებრივი პრეზენტაციისთვის. მართლა ძალიან გასაგები და შედეგიანი იყო და უხმესი მადლობა ამისთვის. პირველი კითხვა, რაც მაქვს, როგორც მივხვდი, ორგანიზაციასაც შეუძლია რომ კონდეს თავისი ორგანიზაციული პროფილი, არა მარტო მეცნიერს, არამედ თვითონ ორგანიზაციას. მადლობა. მეორე კითხვა, რა უნდა გააკეთოს ორგანიზაციამ ამ შემთხვევაში სამხატვრო აკადემიამ იმისთვის, რომ მუდმივ ბაზისზე იყოს თქვენთან ჩართული. ამ შემთხვევაში მე კი ვარ ჩართული როგორც აკადემიური კვლევების მიმართულების განყოფილების ხელმძღვანელი, მაგრამ რაიმე პროცედურა არის, რომ გასავლელი ან მემორანდუმი, ან არ ვიცი, მეილინგ ლისტი რომ მუდმივად იყოს ასახული ორგანიზაცია, როგორ მუშაობთ ორგანიზაციებთან? იცით რა, ჩვენ გვყავს, ასე ვთქვათ, 6 ძირითადი 6 ორგანიზაცია არის, რომელთანაც ჩვენ ძირითადად თანამშრომლობთ. დამატებითი ორგანიზაციის ჩართვა, ანუ არ ვიცი, რამდენად არის შესაძლებელი. სალომე, შენ ხوار შეგიძლია რომ ამაზე უპასუხო?
იმიტომ რომ ანუ როდესაც ასე ვთქვათ პროექტი დაიწერა ის 6 უნივერსიტეტი ასე ვთქვათ უკვე ჩართული არის ამ კი მეც ჩავერთვები ანუ პროექტის ფარგლებში გათვალისწინებული არის თანამშრომლობა უშუალოდ 6 უნივერსიტეტთან თუმცა მიუხედავად ამისა პროექტის განვითარებასთან ერთად იგეგმება რომ უფრო მეტი ანუ შემდეგ ეტაპებზე მეტი ორგანიზაცია ჩაერთოს და ამასთანავე როდესაც რაიმე ტიპის ღონისძიებას გვეგმავთ უნებრივია ყველა ორგანიზაციას ვაწვით ხოლმე ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას და ანუ რაიმე ღონისძიება დაგვეგმოთ და მხოლოდ ეს 6 უნივერსიტეტი იყოს რომელიც პროექტი არის მოხსენებული ასე არ ვაკეთებ ამ ეტაპზე ქსელს ისინი ქმნიან ეს 6 უნივერსიტეტი მიუხედავად ამისა სხვა ორგანიზაციების წარმომადგენლები ჩვეულებრივად იღებენ ინფორმაციას და ზოგადად მაგ ინფორმაცია ჩვენს ღონისძიებებთან და სხვადასხვა აქტებთან დაკავშირებით ასე საჯაროდ ვავრცელებთ ხოლმე. რაიმე ექსკლუზიური თანამშრომლობა მათთან არ გვაქვს, თუმცა რამდენიმე ტრენინგი იყო, რაც მათ ჩაუტარდათ, უშუალოდ საკონტაქტო პირებისთვის იყო, მაგრამ ეს წრეც იგეგმება, რომ პროექტის განვითარებასთან ერთად აფუსროთ ეს პროექტი რომ დასრულდება, ანუ შემდეგ ეტაპზე უკვე. ხო, ეს წრეც გაფართოვდეს და მეტი ინსტიტუცია ჩაერთოს ევრაქსესის ქართულ ქსელში, ისევე როგორც ეს არის სხვა ქვეყნებში, სადაც ევრაქსესი უკვე პიროვნების უკვე ევრაქსეს წევრი არიან წლები და სადაც ქსელი უფრო მეტად არის განვითარებული. ვიდრე საწყის ეტაპზე იყო, ასე იგეგმება ჩვენ. ასე ყველა ეს ინფორმაცია ჩვენს Facebook გვერდზე იდება ხოლმე და შეგიძლიათ ასე ვთქვათ თქვენს ნახოთ ინფორმაციები და ნუშთან ტრენინგი ან რამე მსგავს თუ ჩატარდა იდება ხოლმე ჩვენ Facebook გვერდზე. ამიტომ თუ თვალყურს ადევნებთ ასე ვთქვათ ყველანაირ ინფორმაციას თქვენს მიიღებთ მიუხედავად იმისა რომ ამ ეტაპზე ქსელის წევრი არ ხართ. კი ბატონო, მე არ ვიცოდი ამ რომ პროექტის ფარგლებში მიმდინარეობდა ეს სამშობლო, ამიტომ ცხადი არ მიგულისხმია პროექტში ჩართვა მაინც და მაინც ორგანიზაციის. ზუსტად ეგ გულისხმო რაღაცნაირად როგორ შეიძლება უფრო ინფორმაცია კი არად ვიყოთ დაკავშირებულები. და კიდევ ერთი, მე ამ შემთხვევაში წარმოადგენ რა თქმა უნდა სამხატვრო აკადემიას უპირველეს ყოვლისა, მაგრამ ასევე წარმოადგენ ალიანს, რომელიც ჩამოყალიბდა 2020 წელს და ჩვენ უკვე რამდენიმე კონფერენცია და შეხვედრა გვქონდა ამ ალიანსის ხელ მომწერი ორგანიზაციები არიან TSU, რა ქვია, ტექნიკური უნივერსიტეტი, ილიას უნივერსიტეტი, სამხატვრო აკადემია, მოკლედ BTU, დიდი უნივერსიტეტები და ეს არის სამეწარმეო განათლების მიმართულებით მოქმედი ალიანსი, რომელიც სწორედაც რომ გულისხმობს აი ამ ეკოსისტემის გაუმჯობესებას მეწარმეობის მიმართულებით. ჩვენ მეცნიერება ამ ეტაპზე ასე არ ქონდა ინტეგრირებული ჩვენ საქმიანობაში და უფრო მეტად ვთქვათ შემოქმედებით და ინოვაციური მეწარმეობისკენ ვიყავით ორიენტირებულები, რომელიც უფრო ვთქვათ სტუდენტური სივრციდან მოდიოდა. მაგრამ თუ არის შესაძლებელი შემდგომი დიალოგის გაგრძელება უკვე ევრაქსისა და ალიანს შორის ამ შემთხვევაში, რომ მაგალითად მეცნიერებისთვის ცოტა მეტი შესაძლებლობები ერთობლივად გავხსნათ, იმიტომ რომ ჩვენ ასევე გვყავს არასამთავრობო ორგანიზაციები, ხელის მომწერები, შემოქმედებითი საქართველო, რომელიც არის სამთავრობო ორგანიზაცია, ანუ ძალიან დიდი ქსელია თვითონ ალიანსიც. 8 დამფუძნებელი ორგანიზაცია ვართ და ნუ უკვე 6 ამ წუთას გველოდება რომ ხელი მოაწეროს კიდე, ანუ ჩათვალეთ რომ საქართველოს ყველა დიდი უმაღლესია ხელმომწერი. ანუ მაგ მინანტა მე დავიწყე და ვარემ გავაგრძელებ მაშინ. ან მაგასთან დაკავშირებით ზოგადად ევრაქსესი ეს არის ეს ქსელი და მისი პორტალი და ასე შემდეგ, ეს არის პლატფორმა, რომელიც ორგანიზაციებმა და მეცნიერებმა შეიძლება რომ გამოიყენონ იმ მიზნებისთვის, რაც მათ აქვს. თქვენ თუ ეძებთ პარტნიორს, მაშინ ამ პლატფორმის გამოყენებით შეგიძლიათ დაუკავშირდეთ სხვა ორგანიზაციას და ანუ მოიძიოთ პარტნიორები. როგორც ასეთი უშუალოდ ევრაქსეს მიმართოთ, ანუ მაშინ უნდა გახვიდეთ ევრაქსეს ეს ქსელი აერთიანებ წევრ ქვეყნებს და შესაბამისად თქვენთვის საინტერესო ქვეყნის, თქვენთვის საინტერესო ინსტიტუციაზე უნდა გახვიდეთ და ევრაქსესი უბრალოდ უნდა გამოიყენოთ პლატფორმა, რომელიც ყველა მეცნიერს, კვლევებით დაინტერესებულ ბიზნესს, კვლევით ცენტრებს, უნივერსიტეტს აერთიანებს და ექსელი დაგეხმარება და სხვა როგორც არხი.
რომ თქვენ დაუკავშირდეთ თქვენთვის საინტერესო ორგანიზაციას. ასე უშუალოდ ევრაქსესთან დაკავშირება არა, მაგრამ პორტალზე არის სპეციალურად არის ველი, პარტნიორობის ველი, თუ გნებავთ მე პირ მოგწერეთ და პირდაპირ დაგიმინკავთ უშუალოდ ამ ველს, იმიტომ რომ ბევრი ინფორმაცია არის განთავსებული პორტალზე და შეიძლება თქვენ ველი პოვოთ, ნუ დაგილინკავთ ამ ველს და სადაც პორტალზე რეგისტრირებული ყველა მეცნიერი და პორტალზე რეგისტრირებული ყველა ორგანიზაცია არის თავმოყრილი. და იმის და მიხედვით თქვენ რა გაინტერესებთ, შეგიძლიათ გამოიყენოთ შესაბამისი ფილტრები და თქვენთვის საინტერესო ქვეყანაში მიაგნოთ თქვენთვის საინტერესო ორგანიზაციას. ალიანსი არ ეძებს პარტნიორს, დიდი მადლობა. არა, ალიანსი არ ეძებს პარტნიორს, ალიანსის შემადგენელი, ალიანსში შემავალი წევრები თვითონ პოულობენ თუ რამეა პარტნიორებს. არა, პარტნიორობას არ ეძებთ. პირიქით იმას გეუბნებოდით, რომ თუ არის შესაძლებელი, რასაც თქვენი პლატფორმა აკეთებს, უფრო დიდი დაფარვის ველი შეიძლება იყოს ალიანსთან თანამშრომლობაში და ვთქვათ მეწარმეობის ხაზი გაძლიერდეს. ახლა ევროქსის ხო არ აქვს მარტო ერთი ხაზი? ანუ მაგ შემთხვევაში, ანუ აქაც საქართველოში, ამაში ესე გიპასუხოთ, რომ ჯერ ჩვენი პროექტის ფარგლებში ამ 6 უნივერსიტეტთან თანამშრომლობთ, ასე ვთქვათ. მაგრამ როდესაც ახლა ქსელი გაფართოვდება, ეს პროექტი დამთავრდება და შემდეგ ეტაპზე გადადავა, შეიძლება მაგათთან ალიანსი ჩაერთოს ქსელში და ერთობლივად აიგეგმოს რაიმე ღონისძიებები და ასე შემდეგ. დიახ, ამ კუთხიდან შეიძლება მაგალითად ევრაქსეს საქართველოს სერვის ცენტრთან და თქვენს ორგანიზაციას შორის თანამშრომლობა, თუ თქვენ გახდებით ასე ვთქვათ ევრაქსესის ქართული ქსელის წევრი, მოგენიჭება შემდეგ სტატუსი, მაგალითად გახდებით ან თქვენს ორგანიზაციას თქვენთან დაარსდება ევრაქსესის სერვის ცენტრი, ან ზოგადად ვითანამშრომლებ ნებისმიერ ფორმატში, შეიძლება ერთობლივი აქტივობების დაგეგმვა და ასე შემდეგ. ანუ იმ ქვეყნებში სადაც ქსელი არის განვითარებული და წლებია ბევრი ორგანიზაცია არის მასში ჩართული, ეს ორგანიზაციები ევრაქსესის სათაოფისთან, ასე ვთქვათ, ევრაქსესის წარმომადგენლობ, ან თვითონ ხდებიან წარმომადგენლობები, სხვადასხვა სტატუსის მქონე წარმომადგენლობები, სერვის ცენტრი, კარიერული განვითარების ცენტრი, ან ამ ორგანიზაციებში არის ან უბრალოდ სხვადასხვა ფორმატი თანამშრომლობა. თანამშრომლობენ. და ნუ ჯერჯერობით როგორც გითხარით, ამ 6 ორგანიზაციაზე ვარ ფოკუსირებული, იმიტომ რომ ეს სტარტაპის პროექტი და 100 არის გაწერილი პროექტში, მაგრამ ეს რომ დამთავრდება და შემდეგ ეტაპზე გადავა, სამომავლო, რა თქმა უნდა, თანამშრომლობა შეიძლება მოხდეს. ასევე რა ვიცი, შეგიძლიათ თვაყური ადევნოთ სხვადასხვა ტიპის სხვადასხვა ნიუსებს, რაც ევრაქსესზე იდება და თქვენ ჯერ სანამ ჩვენი ქსელი განვითარებული, ასე ვთქვათ, ამ პერიოდშიც ვეიპოვოთ თქვენთვის საინტერესო აქტივობა, რაშიც შეიძლება ჩაერთოთ და რაც სხვა ორგანიზაციებთან თანამშრომლობით განავითაროთ. ამ ეტაპზე შეგიძლიათ გააკეთოთ, მაგრამ ჩვენ როცა მოძლიერდებით, მე ერთობლივად შეიძლება სხვა სხვა ტიპის აქტივობები. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა და უკაცრავად ყველასთან ცოტა დიდი დრო წავიღე, მე მგონი, მაგრამ მადლობა. მადლობა. კიდევ ხომ არ გაქვთ კითხვები? პრინციპი თუ კითხვები აღარ არის, ჩვენ შეგვიძლია დავასრულოთ დღევანდელი შეხვედრა და დავუშვათ თუ შემდგომში გაგიჩნდებათ კითხვები, შეგიძლია დაგვიკავშირდეთ როგორც ტელეფონზე, ასევე ჩვენი Facebook გვერდის საშუალებით, ან გნევათ შეგიძლიათ უშუალოდ ფონდს დაუკავშირდეთ და ფონდი გადმოგამისამართებთ ჩვენთან, ანუ როგორც მარტივი არის თქვენთვის, ასე თქვა, შეგიძლიათ ინფორმით დაამყაროთ ჩვენთან კომუნიკაცია. მადლობა დიდი, ძალიან საინტერესო. მადლობა საინტერესო. აღგაზრდებოდეთ, წარმატებას გისურვებთ. მადლობა, კარგად დაგეგმოთ.